რუსთავში კულტურის სახლის ისტორიული შენობის რესტავრაცია სრულდება. პროექტის ფარგლებში სრულად განახლდა საკონცერტო დარბაზი და ფასადი. დამონტაჟდა თანამედროვე აპარატურა, მოეწყო დასასვენებელი სივრცეები. მნიშვნელოვანია, რომ რეაბილიტაციის შემდეგ შენობა სრულად შეინარჩუნებს ისტორიულ ავთენტურობას. ამავე დროს იცვლება მისი კონცეფცია, აქ არტ პავილიონი გაიხსნება, რომელიც კლასიკურ ხელოვნებასთან ერთად თანამედროვე მიმდინარეობებსაც უმასპინძლებს. ჩვენს ქალაქში 1958 წელს კლასიციზმის არქიტექტურული სტილით ნაშენებ შენობას შეუნარჩუნეთ ავთენტური იერსახე, შენობის განახლებასთან ერთად ვიმუშავეთ ახალ კონცეფციაზე, რომელიც ჩვენს ქალაქში ამ შენობას და ჩვენს ქალაქს მისცემს ახალ შესაძლებლობას და გააჩენს ახალ კულტურულ კერას. ეს გახლავთ ძველი კულტურის სახლი, რომელიც ახალ სიცოცხლეს ფაქტიურად ძალიან სწრაფად დაიწყებს. აქ ჩვენ შევხვდებით არაერთ მიმართულებას სახელოვნებო ცხოვრებიდან. ეს ადგილი იქნება ფაქტიურად დიდი შეკრების ადგილი.